და კიდევ ჩვენი ყველაზე საყვარელი ფილტრი აქ რა მომივიდათ მასზე, კაი არა უშავს. ჩვენი საყვარელი ფილტრი, ვირჩევთ სახლებს. რამხელა რაღაცა. მაგრამ არ არის ლამაზი, რაღაცნაირი, scare არ მომწონს მეცხრეზე. როდესღაც ძალიან კარგი იქნებოდა და მეტირება ამას რო უყურებ ეხა, კაი, რაღაცა ამბები იქნებოდა ამ სახლში, მაგრამ ძალიან დაძველდა. სხვათა შორის ეს ახალი ფილტრია, ესეთი სახლები არც ერთ ფილტრში არ მინახავს, ასე რომ ძალიან საინტერესოა. ძალიან კარგად გამოიყურება მეოთხეზე, რაღაცა ისეთი ძველებური ძალიან. აუ, ესეც კარგია მესამეზე. ძალიან სასახლეებია რაღაც. ესე ძალიან მეცოდება მეშვიდეზე იყოს რა, მეათეზე არ მინდა რომ დავაყენო რაღაცნაირად. მოდით ეს იქნება, არ ვიცი, მეორეზე იყოს კაი. აუ, რა მაგარია. რა ლამაზია. თვითონ არემარეც, გარემოც. არ ვიცი, პირველზე. კაი, მოდით პირველზე, არ ვიცი რატო, აი ძალიან მინდა პირველზე რომ დავაყენო. ამას აღარ აქვს ისეთი ეშხი მეხუთეზე. თუნდაც ძალიან ლამაზია. აუ, ეს არ მინდა მეათეზე რაღაცა მაშინებს. და მოდით ეს იყოს მეექვსეზე. აუ, რა კარგი იყო. ესე იგი მერვემ ძალიან გული გამithბო. ამას უნდა რომ თავიდან დავიყენო თმა ალბათ. მოკლედ მეგობრებო, თუ მოგეწონათ ბევრი ლაიქები, რომ მეორე ნაწილი ძალიან სწრაფად გავაკეთოთ. არა, ეს აშკარა დღეს ნერვებს მიშლის. 500 ლაიქი, კომენტარები და გამიზიარე მეორე ნაწილი მინდა ძალიან სწრაფად.